საოკუპაციო რეჟიმის მიერ დაკავებული ზაზა გახელაძის წერილი წითელი ჯვრის საერთაშორისო ორგანიზაციამ ოჯახს უკვე გადასცა. მათი ვარაუდით ზაზა გახელაძეს დამოუკიდებლად გადაადგილება არ შეუძლია. Ეს სოციალური ღონისძიებები აიკრძალება უბრუნდებით ფაქტიურად იმ შეზღუდვას, რომელიც აქამდე არსებობდა. კორონავირუსთან დაკავშირებით ხვალიდან საქართველოში ახალი აკრძალვები გავრცელდება. Თეატრებისა და კინოთეატრების ასევე ბავშვთა გასართობი ცენტრების გახსნა ერთი თვით გადაიდო. Ახლა იძულებული ვიქნებით რომ გადავეწყოთ ამ რეგულაციებზე. Აუცილებლად გავხსნით სეზონს, ამას წინასწარ ვეპირდები მაყურებელს ოქტომბრის თვეში, როგორც დაგეგმილი ჰქონდა, უბრალოდ მოგვიწევს რომ სეზონი გავხსნათ გარეთ. Პატრიოტთა ალიანსის ლიდერებმა საქართველოს მასშტაბით მაჟორიტარობის კანდიდატები წარადგინეს. გობა მასანაშვილი, გორი. დიდი მადლობა სულ ყველა.